ისტორიული გამოცემა მიკავია მეახლა ხელთ ციგნი რომელიც ბატონ ფრიდონ სულაბერიძე 75 წლის იუბილეს მიეძღვნა ციგნი სადაც თავმოყრილია მთელი ისტორია ქართული ქორეოგრაფიისა ფაქტობრივად მე-20 საუკუნეში ფრიდონ სულაბერიძე მე არ ვიცი რომელი სიტყვა შეიძლება ვთქვათ რომ არ მოუხდეს მის შემოქმედებას იმ 8 წელს რომელსაც ათწლეულების განმავლობაში ეწევა ის ქართული ცეკვის განვითარებისთვის თავიდან როგორც მოცეკვავე და შემდეგ უკვე ქორეოგრაფი ანსამბლ რუსთავისა და ფაქტობრივად არ არის მიმართულება რომ ქორეოგრაფიაში ქართულში რომ ბატონ ფრიდონ ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი არ ქონდეს შეტანილი სწორედ ის გახლავთ ჩვენი სტუმარი ბატონ ფრიდონ მოგესალმებით აი ხან ხედავთ კადრებს სადაც თქვენ ცეკვავთ სხვადასხვა ცეკვებს და ფრიდონ სულაბერიძე ქართული საუკეთესო მოცეკვავე და არა მარტო ქართულის და აგვარი რომელიც ასოცირდება ნამდვილად ქართულ ცეკვასთან პირველ რიგში გილოცავთ ამ გამოცემას, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და ისეთი სერიოზული შრომა, ესა თეორიული ნაშრომი და არ არის მარტო ფოტოალბომი, რომელსაც ხშირად ნახულობთ ხოლმე. როგორ შედიდგა ეს ციგნი და როგორ გაჩნდა ამ ციგნის შედგენის იდეა? ეხლა ძალიან დიდი ხნის ჩანაფიქრია, იმიტომ რომ მართლაც როცა ამდენ შრომობ, ამდენ საკეთებ ამ დიდებულ საქმეში, რაც ქართული ქორეოგრაფია, ქართული ცეკვა, ქვია მერე აი ეს მართლაც არაჩვეულებრივი ციგნი ოლე გალავიძე რომელიც არის ოლე გალავიძე რომელმაც შექმნა ეს შექმნა როგორ ჩემი მოუყევი ყველაფერი ჩემი ცხოვრების წარსული რას ვაკეთებდი როგორ ვიყავი როგორ შრომობდი როგორ მოვედი ქართულ ცეკვაში როგორ ვაკეთებდი ამ დიდებულს მართლაც ბედნიერი ვარ იმიტომ რომ ამდენი ხნის მანძილზე მე დღესაც ყოველ დილას მივდივარ სარეპეტიციო დარბაზში ხდება 50 მოცეკვა და მოცეკვებთან მაქ ჩემი ეუნები ასე გააკეთეთ ისე დიდი ჭიდილი ხო ალბათ ცეკვავთ კიდეც ხო ყოველ დღე მაინც აი დღე არ გავა რომ რაღაც მოძრაობა არ გავკეთე არა ვერ გაჩერდები ისე რაღაც თუ არ გააკეთე ვერ გაჩერდები იმიტომ რომ ეს ისეთი რამე არის გიყურებს მოცეკვა და ის უნდა აბარაკო ელის თქვენგან აი ვაკეთებ მე ჯერ ცოტა ძალიან კარგ ფორმაში ხართ პატარა შემეპარა ესე იმიტომ ფეხის ცოტა ოპერაციას გავიკეთე მაგრამ ლელელა მოვდივარ ფორმაში ნახო შეიძლება გამოვიდე კიდევაც და იუბილეა ჩვენი 50 წლის საიუბილეო კონცერტები ჩატარდება ანსამბლ რუსთავის ფილარმონიის საკონცერტო დარბაზში და საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. და მე მგონი ესეც საინტერესო იქნება, იმიტომ რომ პროგრამასაც ვაკეთებთ, რომ ეს პროგრამა იყოს ახალი პროგრამა, ისეთ ცეკვებია, რომელიც ჯერ არ უნახია საზოგადოებას. და ესეც საინტერესო იქნება ქართული მაყურებლისთვის. თქვენ ხომ არ გამოხვალთ სცენაზე? აი, მაგას ვფიქრობ, უკვე კარგად. იმიტომ რომ ფეხი უკვე კარგად არის. ფეხი თუ მოწამოვყვა და დამიჯერა, დაგიჯერებთ. ნანიკო, არსებობენ ადამიანები, რომლებიც პირდაპირ ასოცირდებიან იმ დარგთან, რომელშიც ისინი მოღვაწეობენ. მაგალითად, აი, როცა იტყვი რამა შხიკვაძე და თეატრი. როცა იტყვი ფრიდონ სულაბერიძე, ის არის ქორეოგრაფია, რომელიც მარტო სახელი რო ახსენო, ან მარტო გვარი ყველა მიხვდება, რომ ეს არის ნიშანდობლ ბატონ ფრიდონზე საუბარი. ბატონ ფრიდონ ოქროს ხანას მონაწილე კი არ იყავით, ჩემქმნელი იყავით ცუხიშვილების, რომელიც მოიარეთ მთელი სოფლიო და მარტო ის ამბავი, რომ სპეციალურად თქვენთვის დართეს ნება, რომ ლასკალაში გეცეკოთ, ეს იყო პირველი პრეცედენტი, რომ ფოლკლორული ანსამბლი გამოსულიყო და 14-ჯერ აწიეს ფარდა. ხო აი, ბედნიერი კაცი ხართ ალბათ, არა? მე მგონი ვარ. აი, იმიტომ რომ ესეთ საქმეს, ანუ ქართული არის ეს ყველაფერი, ხო? ეროვნულია და მე ამიტომ გახარებული ვარ, რომ ამდენი წლის მანძილზე აი ქართულ საქმეს ვაკეთებ. და გახარებული ვარ, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო მოიარეთ და ვაჩვენეთ ჩვენი ქართული ხასიათები, ქართული ტრადიციები, ქართული კულტურა. იცით რა, ძალიან იშვიათად არის ანსამბლი, როცა 2 საათიან პროგრამას უჩვენებს თავის პროგრამას, საქართველოს ვაჩვენებდით, საქართველოს ისტორიას, ყველა ის ცეკვები, ყველა ის კუთხეები, ყველა ის ტრადიციები, სადაც ქართველები ცხოვრობენ და არიან, ეს გამოქონდა და უჩვენებდით. და იყო რა, საოცარი წარმატება იყო. ხო, მე ახლა აღარ მინდა სულ ლასკალაზე ვლაპარაკოთ, მართლაც ლასკალაში შესვლა. ადვილი არის პრეცედენტი, რომელიც არ გამეორდა. ადვილი არისო, ადვილი არისო. იქ შესვლა, მაგრამ მე სხვადასხვა
თეატრებში, ისეთ თეატრებში, სამეფო თეატრებში, რა, სადარ გამოსულათ. ესე იგი, რამდენი კონცერტი ჩაგვიტა. ესე იგი, იყო ისეთი დრო, როცა გავდიოდით გასტროლი, 140 კონცერტზე ყოფით. 120 წარმოიდგინეთ. რო დაიწყებოდა კონცერტი პირველი, 140 რო დამთავრდებოდა, უნდა გელაღათ, რა და რა სიხარული იყო, რა სიყვარული იყო, როგორი ცრემლები იყო, რომ მოვდივართ სამშობლოში, მოდა დავამთავრეთ ეს სამხედრო ტურნე. ამ ყოველფრის უკან დგას, რა თქმა უნდა, რაღაც თავდაუზოგავი შრომა და ახალგაზრდა ასაკში ძალიან ძნელია რაღაცა გართობაც გინდა, ისიც გინდა, ისიც გინდა და აი მოითხოვს აი მთლიანად უნდა მიეძღვნა ამ საქმეს. აი ეს ახალგაზრდა ასაკში არ არის რთული თუ თქვენ გააზრებული ხართ? ცოტა მაშინ როცა ჩვენ ახალგაზრდები ვიყავით, მაშინ ჩვენთვის რთული არ იყო. იმიტომ რომ ეცე ვიყავი მომართული, უკვე ვიყავი ცი როგორ დაპროგრამა, პროგრამა იყო შენი ცხოვრების ყოველ დღე რეპეტიციები და იყო უდიდესი ქალბატონი ნინო რამიშვილი და ბატონი ილიკო სუხიშვილი, ეს ორი ადამიანი მე მინდა რომ თქვა აი გავაჟღე რომ ეხლაც რომ ესენი დიდუბის პანთეონიდან უნდა თაწმინდაზე აიყვანონ, მათმა ესეთი დიდი საქმე აკეთეს, იმ ხელა რაღაც გააკეთეს რომ ისინი ღირსნი არიან, რომ იქ ესე იგი არაჩვეულებრივი ადამიანები, არაჩვეულებრივი ხელოვანი ხალხი, არაჩვეულებრივად იცოდნენ ეს ქართული ცეკვა და 2 საათიანი პროგრამა ხო გავქონდა ჩვენ ყველა კონცერტზე და ეს ხალხი როგორ როგორი სოფლიო ფერზე დამდგარი პიროდე რა ვიცი რა ამბავი იყო. ეს იყო ძალიან საინტერესო და ძალიან ესეთი კარგი იმათთვის, იმიტომ რომ მე სულ ჩართული ვიყავი ამ პროცესებში. ბატონო ფრიდონ, ეხლა აი წარწერას ხედავ გამორჩეულ დახვეწილ ჟურნალისტ ქალბატონ ნანიკო ხაზარაძეს დიდი პატივისცემით. ნანიკო, ბატონო ფრიდონ, აი ცოტა მწვენია, მაგრამ უღრმესი მადლობა. დიდი სიყვარულით, დიდი სიყვარულით. ამ ციგნის პრეზენტაცია. კი ბატონო, ჩვენც გაგეკასაც მანდა. მაგარია. დიდი მადლობა, რომ ჩვენც დაგვაწერეთ. უნდა უთხრათ მაყურებელს, რომ 28-ში უნდა გამართულიყო წარდგინება ამ ციგნისა, ფილმი გადაიღეს ბატონ ფრიდონზე, თუმცა მიმდინარე მოვლენების გამო ბატონ ფრიდონმა გადადო ეს ყველაფერი და სექტემბერში შემოდგომით იქნება და ჩვენ ამ თემაზე აუცილებლად დაგპატიჟებ და ისე როგორც გეკადრება თქვენ და ამ ციგნს ვისაუბრებთ თქვენს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. უღრმესი მადლობა.